2017 წლის ივნისში საქართველოში ინფლაციის დონე წინა თვესთან შედარებით 0.4%-ით ნაკლები შეადგინა, ხოლო წლიური ინფლაციის დონე 7.1%. მოცემულ პერიოდში ინფლაციის მაჩვენებლის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა იქონია ფასების ცვლილებამ ისეთ ჯგუფებში, როგორიცაა სურსათი და უალკოჰოლო სასმელები, თამბაქო, ტრანსპორტი, ჯანდაცვა. რომელი საქონელი და მომსახურება გაუძვირდათ საქართველოს მოქალაქეებს და დაუბრუნდება თუ არა წლის ბოლოსთვის ინფლაციის მაჩვენებელი მიზნობრივ 4%-იან ნიშნულს, ჩვენი რეპორტერი ეკა გაზდელიანი მუშაობდა თემაზე. გასულ თვესთან შედარებით სურსათსა და უალკოჰოლო სასმელებზე ფასი 1.5%-ით შემცირდა, რაც ინფლაციის მთლიან მაჩვენებელზე -0.45%-ით აისახა, თუმცა სხვა ვითარება გვაქვს წლიურ ჭრილში. ამ ჯგუფში გასულ წელთან შედარებით ფასები გაიზარდა 9.5%-ით, რაც თითქმის 3%-ით აისახა მთლიანი ინდექსის ზრდაში. ამ ჯგუფში ყველაზე მეტად გაძვირდა ბოსტნეული თითქმის 34%-ით, ხილი 16%-ით, ძეყველი და კვერცხი 11%-ით, შაქარი და სხვა ტკბილეული 10%-ით, ასევე ყავა, ჩაი და კაკაო დაახლოებით 5%-ით. ამ წელს გაძვირდა ყველა პომიდორი, კიტრი, ყველაფერი გაძვირდა, ლობიო, ყველაფერი. ვაშლი. ხახვის ფასმა მოიმატა ბადრიჯანი, კიტრი, პომიდორი, ყველაფერი ძვირია. ყიდველი არის? სად არის? თითო კილო 9 კილოს თუ იყიდიან, მეტი არა. წინა წელთან შედარებით 2 და 3 გაზრდილი. წინა წელს შედარებით იყო კი დაბალი ფასი. ეხლა არ არის საშუალება იმისი, რომ დააკლო მეტი ფასი და წინა წელს 5-ში დავყიდით მაგალითად და წელს არ არის მაგის შესაძლებლობა, რომ დავაკლოთ. თვესთან შედარებით ივნისში ფასები გაიზარდა ალკოჰოლურ სასმელსა და თამბაქოზე 2.5%-ით, წლიურ ჭრილში კი ზრდამ 18.2%-ით შეადგინა. წლიურ ინფლაციაზე მნიშვნელოვანი გავლენა იქონია ასევე ჯანდაცვის ჯგუფმა, რაზეც ფასები წინა წელთან შედარებით 7.4%-ით გაიზარდა. ფასების მატება დაფიქსირდა სამედიცინო პროდუქციაზე, აპარატურასა და მოწყობილობებზე, ასევე ამბულატორიულ სამედიცინო მომსახურებაზე. ჯანდაცვის სექტორში ფასების მატებას გასულ პერიოდში ლარის დევალვაციით ხსნიან. გაიზარდა იმპორტირებულ საქონელზე საქონლის ხარჯზე, რადგანაც ყველაფერი შემოდის დოლარში და ლარის დევალვაციის ფონზე, მოკლედ შესაბამისად თანხა ლარში გაზრდილი არის. ეს შეეხება სამედიცინო აპარატურასაც, შეეხება სახარჯ მასალებს, რომლის იმპორტირებაც ხდება, ასევე ენდოპროტეზებს და სხვა სამედიცინო მოწყობილობებს, რომელიც გამოიყენება ოპერაციებისთვის. შესაბამისად გაზრდილი არის ფასები გარკვეული ოპერაციებისაც ამბულატორიაზე, თუმცა ვერ ვიტყვით რომ რაღაც 100%-ით ყველა სერვისი გაძვირდა, ეს უფრო შეეხო იმ სამედიცინო ჩარევებს, სადაც როგორც უკვე გითხარით, უფრო მეტად გამოიყენება ეს იმპორტირებული სამედიცინო მოწყობილობები. ისიც უნდა ვთქვათ, რომ საყოველთაო პროგრამით დაფინანსებულ სერვისებზე ამას არ გამოუწვევია გაძვირება და ის სერვისები ჩვეულებრივად დარჩა იგივე ფასებში ფიქსირებული. გასულ წელთან შედარებით ფასები გაზრდილია ტრანსპორტზე 15.3%-ით, რაც წლიურ ინფლაციაზე თითქმის 2%-ით აისახა. გაძვირებულია როგორც პირადი სატრანსპორტო საშუალებების ექსპლუატაცია, ასევე ავტომობილების შეძენა და სატრანსპორტო მომსახურება. ანალიტიკოსები ამ ჯგუფში, ისევე როგორც თამბაქოს შემთხვევაში, ფასების ზრდას აქციზის განაკვეთის ზრდით გამოწვეული ეფექტით ხსნიან. ეს არის ისეთი პროდუქტები, სადაც აქციზის გაძვირება პირდაპირ აისახება, ამიტომაც არ არის გასაკვირი, რომ აქ ფასების მნიშვნელოვან ზრდას აქვს ადგილი. ან ძირითადად აქციზით არის განპირობებული, რა თქმა უნდა, აქ ფასების ზრდა. რაც შეეხება სურსათს და უალკოჰოლო სასმელებს, თუ დავაკვირდებით სასაქონლო ფასების ინდექსის მონაცემებს, დავინახავთ, რომ ბოლო პერიოდში ფასები არის მნიშვნელოვნად გაზრდილი მსოფლიო ბაზარზეც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით. ამიტომაც მნიშვნელოვან როლს თამაშობს სოფლიო ბაზარზე ფასების ზრდაც, როცა სასურსათო საქონელზე საუბრობ. თუმცა არ უნდა გამოგვრჩეს ასევე არაპირდაპირი ეფექტი აქციზისა, იმიტომ რომ ტრანსპორტირება და ენერგომატარებლის ფასები პირდაპირ აისახება ხარჯებში ამ პროდუქტების და ხარჯების დასთან ერთად, რა თქმა უნდა, ფასებიც იზრდება.
შეგახსენებთ, რომ 2017 წელს ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი 4%-ია, თუმცა ანალიტიკოსების შეფასებით წელს ინფლაცია მიზნობრივ მაჩვენებელს ვერ დაუბრუნდება, ვიდრე არ ამოიწურება აქციზის განაკვეთის ზრდით გამოწვეული ერთჯერადი ეფექტი. ამ ეფექტის ამოწურვის პერიოდად კი 2018 წლის დასაწყისი სახელდება, უკვე 2018 წლისთვის ეროვნული ბანკის მიერ განსაზღვრული ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი 3%-ია. დიდი მადლობა ეკა გაზელიანმა გაგვაცნო თუ როგორია შეფასებები ინფლაციის ზრდასთან დაკავშირებით.